გამარჯობათ ხალხო. როგორ ხართ? ალბათ პარკებზე მიხვდებოდით, რაც არის. დამცხა. ა? ო. ოცა რომელიღაცა შავი. აჰა. ხალხო. მაღაზიაში ვიყავით, ლიბრეში ვიყავით, ვიყიდეთ ცოტა რაღაცეები დღესაც. ფეირი. სვანური. ბარაჟანი. იმას აღარ ვყიდულობ. ბანანი. მანანი კი არა, ბანანი კაცო, რა ეს მანანი რა არის? მანანი რაღა უბედურება ახლა. გაუმარჯოს, როგორ ახართ ჩემო თვილებო და ტკბილებო? როგორ გიკითხოთ? იოგურტი. ჰა. ისა რა ქვია, ნაბეღლავები. ორი-სამი გოლა საქმე. მომეცი ყურები თუ ვინმე. ხუთი პური. მომეცი ყურები. ხუთი ჩვეულებრივი პური. ნუ არაფერი. არა, არაფერი აღარ. ვაი, მე რა შვები დედა? წადიღე. გამაგლიჯე, წამიიღე. აა, იოგურტი მეორეც ყოფილა. ძეხვი. არაჟანს იმას აღარ ვყიდულობ ხალხო. ჯერჯერობით მაინც. ძეხვი მეორე. ეს შევდათ. ხო, ძეხვი შეზაწვავი, ძეხვი ჩვეულებრივი. ეს რა არა ჩვეულებრივია? მაკარონები. მოიცა, 1 კილოგრამი არის ეს ნეტა? ყველას არის ხო არის რა. 400 გრამიანია ეს. და ამიტომ არის წონის უნდა იყიდო, რა უფრო ის არის. 400 გრამიანებია. მე ხო მოგწერა ის არის. ერთი ის მაინც არისო, რა ქვია? 1 კილო არის მაინც არისო და არ არის 1 კილო. არა, მიაკო არ არის ჩემო ლამაზო. პატარები ჩანსო ვიდეოშიო და ესა? 1 კილო კი არა, საქართველოს. ეს 800 გრამიანია. საქართველოში რამე არის? ვაიმე. 1 კილო. 400 გრამიანია რა არის ხალხო ესა? იმაშიც ნახევარი ყრია გული. კარტოფილი. კარტოფილი. ნეტა იქით ვის ვანახე რა ვიცი მე. ცოტა შრაშუნია, მაგრამ მოითმინე. საპირფარეშოს ქაღალდები. ისინი რა ქვია? ვაიმე ხარ. ხელსახოცები ესეთი კვერცხებით. და ვაიმე ხალხო ამას უყურეთ. ამას შეხედეთ რა საყვარელი კურდღელი ახატია. მე ხედავთ? კიდე ვიყიდე მერე აღდგომისთვის თუ კიდე იქნა. აი შორიდან უფრო ჩანს მგონი. აი ესე უფრო ჩანს. საყვარელია. საყვარელია ხო? თან წიწილა რო უზის. ჩაყვარელი, ჩაყვარელი, ჩაყვარელი. ჩაყვარელია, ჩაყვარელი. ხახვი. ხახვი ხრა არ უნდა იყიდო, მე უნდა გავია რა. ხახვი კი არა, კამერაში კი არ ვიყურები და ისე გაჩვენეთ სადღაც ისით, იქით. ათაბარი. კიდე რა გვაქვს? კიდე რა გვაქვს და ბუღები, მოჰიტოები. ალბათ იტყვით ყოველ დღე ამას ყიდულობს ალბათ, თუ არა. ყოველ დღე ვცდილობ რომ არ დავლიო. ვცდილობ რა, ყოველ დღე არ ხარ. ნაყინები. 4 ნაყინი. ხალხო, ნაყინები როგორ გაძვირებულა ლიბრეში? ვაიმე. ეს ლარი და რაღაც სახის მგონი თუ არ ვცდები. აი ეს ნაყინი, აი თან რა დაპატარავებულია. დედა რა გაქნა. ესენი ვაფლები ვიყიდეთ ორი ცალი. ეს ვაფლი რა არის? ვაფლი. რა არის ეს ვაფლი? პელმენები. პელმენი თუ რა თქვია? ბოლოს სწორად მithქვია პელმენი აწერია. ესენი არ მოხარშოთ, ესენი ხო არ მოხარშოთ. როგორ არა? საღამოზე. გვია, ხო. ამდენი რა თქვია მე? ე რა სჭირს ამას? ო და გადამულია ერთმანეთთან. აქციაში იყო ეს პელმენები. პილმენი. აი მე ცოტა გავიგრილო თავი, თორემ დამცხა. ღრუბელია თითქოს, მაგრამ მაინც ცხელა. მოდი გიორგი. დე აი ნაღოლა იმასქნა მე რა ხოლი ვიყიდე თორემ მოგ. დალიე. რაზე რა? ხო. წარე მოხაჭა. დალიე. და ნუ ღაჭა მართლა წარეს. უმეცი ისინი გიორგი. რა სავჭამ წარე რა შევჭამე დედა აბა. ჰა. გიორგი ის მართლა მეთქი ნაგავი მაქვს. კარტოფილი რა. რა შეიძლება? მოიტა. აი, უმეცი. იგივე ცოტუნეს. ცივია. ხო, ცივია. როგორ აგზამდებით, როგორ ახლა ახლა შემოვა. შენ რა გეგონა? მე თქვი რატომ მოდიან ხოლმე ისინი? შემეშინა. გეგონა რომ გაწვა ყველაფერი, ხო? მართლა ქეშემეში. მოიცა ბესო, სადანაც წამოგეწიათ ბეს. აი ლიბრეს დავლა. ხო. წამოიღო და გახსენე დედა. ამიაწოდე ბებოს. მე რო პირდაპირ ტკბილით დავიწყე, კარგი იყო? გიორგი, აი ეს კალბასი იმას და საღამოზე ეს შევწვათ თუ გინდა პილმენი მოგიხარშოთ. პელმენი მოვხარშოთ. ხო, საღამოს კი? ხო, კალბასი ახლა შევჭამოთ, ბებოც შეჭამს საჭმელს და გავიღალე. ესენი შევდო, ნაყინი წამოვიდე. ჭურჭლის აეცხი ვაშლიო? არა, სითხე. ვაშლისო. მომეცი ისა რა ვაშლი კაცო. მე რა ვიცი ვაშლი წერია აქ არა. ეს რა არის? 4 და 99. გადაიღე. ვიღებ. 5 ლარი. ვიღებ ვიდეოს, ხო? არა, ესენი ნანახია. ყველაფერი გადავიღე. ესენი ყველაფერი რაც ამოღებული მაქვს ნანახია. მე გავხსნა. მე რო პესოკი წამოვიდე. 1 კილო არ არის ოღონდ. არ ყოფილა 1 კილო. ეს არ არის 1 კილო, არ არის 1 კილო ეგრე. მართალი არ არის ეგენი. 800 გრამია. ხო, ბებო ეგრეა. ხო და მიაკომაც იმ დღეს მომწერა. 1 კილო მაინც თუ არისო და არ არის. ვიდეოში პატარა ჩანსო და არ არის 1 კილო. 2 და 50 ღირს. რომ მოვიტანე რასაც იცი. 2 და 50 ღირს ისა რა ქვია ხელსახოცები. ხელსახოცები 2 და 50. ორივე 2 და 50 ყოფილა. ტუალეტის ქაღალდი 39 თეთრი, 40 თეთრიო, ეს მაინც არის იაფი კიდევ კარგი. რა? ტუალეტის ქაღალდი. დედა რა გინდა შენ რა მითხარი? ბანანი 2 და 35-ის. უბრალო? დალიე. თოვლი ხო. იოშპა გეყიდა. ალო ხოლ და ის ვიყიდე. ომეპრაზოლი გამივლის ახლა. ეკვადორული ბანანია. 5 და 59 ღირს კარტოფილი. ღირს რა 5 და 59-ის გამოვიდა. ლარი და 42 ხახვი. 3.99, 4 ლარი იოგურტი. ლარი და 99 ღის შაქარი, 2 ლარი, 85 თეთრი მაკარონი, 5.99 მოხარშული ძეხვი, პიკანტური. გავაციო წყლები რომელი ცხელია რა. პიკანტური? ესა. 8.52 მოხარშული შებოლილი ძეხვი. ლარი და 99 მაკარონი, რო შევჭამე იმით. კალამი. აღარ შეჭამ, 20 აღარ თეთრი დიეტა რო პარკი. არაფრის შინა. მოიცა, არ აჟნის ის არა, მაგრამ მეორეც აქ. აი მეორეც აქ. არაჟანი. დასტაკლებაში ეს სხვა არაჟანია, ოღონდ სვანურია. სვანურია. იმას არა აქვს მაგ ხელა. რა. სოფლი თუ არის? მაგ ხელა არის, მაგრამ არის, მაგრამ ის 10 ლარი ის მე და პატარები დაბალი. იყო მაგ არის? კი არის, მაგრამ და. ის არის ხო. რა ღირს 10 ლარი? ყიდულობს ხალხი. რა ამბავია? აი პატარა ღირს, აი ესეთი პატარები, უფრო პატარები, კიდე დაჟე ლარი და რაღა 9 და რაღაცა და ეს სვანურს მაწონის გამოუშვია. არ მაწონიც ქონდა. აქვს სვანურს არ ქონდა. არ ქონდა. ერთი მაწონი ის უნდა გავაკეთო მე ხო ვთქვი. ხალხმა თუ უნდა იყიდოს, მე არ ვიყიდი. მაწონს სვანურს. სვანურზე არ ვიძახი, იმაზე ვიძახი მე. რა გინდა დედა? ქინი. ლარი და 59 ღირს მანდ როგორი აფია ესა? რა? ეს ნაბეღლავი. ნაბეღლავი ფასდაკლებაში იყო დედა. ფასდაკლებაში? ხო, აი ეს ფასდაკლების ფასია წერია? ხო, მომიცი, ფასდაკლებაში იყო ნაბეღლავი. აი ის არა წერია რა ღირს, ე? რატო სულ მაგ მოხიტო სულა? ენერგეტიკულია ეგა? ტონერია ეს, ტონიკია. აა, ძალიან ტკბილია. აი ნაბეღლავი მომიცი რა უცებ. 5 ლარი პური, ზაკინდა იდეაში. 4.29 სვანური. სვანური 4.30 ღირს. ფასდაკლებით. აქციით. გაყინული პელმენი 7.50. 40 თეთრი ბრენდინებული ბიო პარკი. მე მგონია გიორგი ფასი. აქ 4 და რამდენია მანდა? 4.30. ხო და თავის ფასი აბრუნებენ რა. რა ვიცი მე რომელია ეს 15%-იანია? მე რა ვიცი, აქ რა წერია. ხო, აი. ეგერა წერია, უფ, რა ვარი ძრუხა. ერთი ძრუხა რომ მყავდეს მე. მე მასე კი რასი ვიქნები. გავყიდი კიდეც ეს მაინც თუ არის ქართული ნეტა. მაწონს ან რაღაცას ჩააბარებ სად. სულ არ გავყიდი მე გავაკეთებ სახლში. ყველს. 40 ლარი და 79 რა ღირს ვაფლი. მიაყოლე ქვეყანას ბალახი აღარც დაგვჭიდე მომო. ლარი და 95 გაზიანი სასმელი მოჰიტო. ლარი და 15 ნაყინი. მოჩოლები რა. ლარი და 15 ნაყინიო. მოჩოლა. 500? მე კი. ლარი და 15 გამხდარა ნაყინი ჭიქის. ჯერ ახალია და შემოსული. უფრო დააპატარავ ეს. ახლა არ შემოსულია ჯერა დედა დავადაბლე. იმედი მაქვს დავა, რა აი მე ვიცი. მეთქი ახლა თუ შემომიტი ახლა მაღაზიაში მეთქი რა გავქნა. მაღაზიაში დაგკიბდათ. მე რითი დაგირი? გამოვედი გიორგი. მე თითქოს გადამიარასავით მე იმასქნა და მე ნუშპა და ის ვიყიდე იქ რა ქვია მაღაზიაში. ალოხოლია. ალოხოლი და ისა ომეპრაზოლი. ნოშპას უნდა გეყიდე არა, ერთი ათით. ნუშპა აღარ არის დედა ძვირია ყველაფერი ქალო რა არის და არა, წაიღებ და ხო, რო გტკივა, უნდა გამივლის ალოხოლი რისია აპა. ალოხოლი და ომეპრაზოლი ვიყიდი გამივლის. დოვლი ორივე. აღარ შეჭამო, წნილს აღარ გეიკარო შენ საერთოდ. წარეც არის ვერიკო და შენ წარე გწყენულობს კაცს. კი არ მწყენულობს რა ის გაღიღალებ. დილას რამდენი ხანი აღარ ამტკენია და მე თქვი ახლა თუ შემომიტია და აი მე ვერც გავინძრეოდი ისე ხო იცი რანაირ ტკინო მახუხებს დაბლა. რამდენი ხანი მე იქ არ ამტკენია. ესენი შეინახე. შემილახა ხო? კოსტა ისე. გავაკეთო, შევჭამოთ ახლა ეს კალბასი და მერე ის არის. საღამოზე პილმეს მოგიხარშო. ერთი ცალი რომ მოგიხარშო, შენ და ბებოს გეყობა, მიგვიან ვეღარ შევჭამ. რომელი ახლა 6 საათი არ არის. იქნება ცოტა გამია. დედა არა ჟანი არ გინდა. აი ეს გერმანული ყოფილა. დაიცა მერე გახსენი. გახსენი. ხა ხო წავედი. დაიცა 15-ზეა ჯერ სად მიდიხარ გიორგი? შევჭამთ კალბასი და მერე რა, მე უნდა ვიდეოც ჩავწეროთ მერე იქით. რატო 15-ზე არის პატარა ვიდეო? გამოვა. აჰა, ის ბანანი შეჭამი არ გინდა? შენ ხო გიყვარს ბანანი? ამის მერე გიყიდი ბანანს ხოლმე. თუ ხშირად. გიყვარს. ამ ბოლოს აღარ არ ეს გიყვარს. მწვანე რატო არა არის, ის ხო არ არის. აი ეს არა კაცო ეგრე არის რა არის კვახი. ის რანაირ გლახა აიღე წეღანა ბანანი. რაღაცა ქონდა შემოკრული. მოიტა გავხსნე. რა, ბანანს ვერ გავხსნი. მოიტა ჩხილი არა აქვს და ვერ აქვს. მოიტა შვილო. გავხსნი, აჰა. ჩხილი არა აქვს და ვერ. ბანანს ვერ გახსნის ახლა ხელა კაცი, ნუ შეარცხვინე ახლა ვიდეოში. რა შევარცხვინე გარო? შეცხვინე რა შუაში ვერ გავიგე, როდის ჩემი წვენია სად. რა ელაპარაკი იცი ახლა შენ. ვეტყვი ხალხო. ამ ბოლო დროს ბანანი ჩემი ყვარდა ხალხო. ბანანი განაჩენია. არც ისე კარგი არ არის. ახლა მithumეტეს ბებო. ხილი უნდა ჭამ. ხილი ახლა კარგია. ვაშლი, ხალი, საიდან არის ჩამოსული? იტალიიდან. ეკვადორია. ეკვადორი რაღა არის. რუმინეთის ცოტა ბორჯომი. ეკვადორ. ეს ბორჯომი რო არ არის? აბა რა არის, მაგრამ ნაბეღლა არის. მე რა მშველობა აქვს? ნაბეღლავია თუ ბორჯომია, რა მშველობა აქვს? ხო არის და. ფუფ, კანი შევაყოლე. წესი რა არის აქ. ეს აღარ გინდა? მე შეჭამ. მე ხო. ესა ეგეც კი. დაჭერე. დავჭრა? ესა ეს დავჭრა თუ ეს? ეს. ესა? ეგ მე ეს ესა ორივეს გავჭრი ნახევა-ნახევარს მაშინ. ეს იოგურტ ეს გინდათ? და დედა. რთმი. გახსენი გიორგი რა მე ვერ გავხსნი. ე ბანანი გინდა კიდე თუ მე შეჭამ. არა მე შევჭამ, აღარ მინდა. აი აქ შევდებდე? ხო. ესეც შედევ, ეს თუ უყვარდა ბანანი. ეს აუ რა არის რა ჯანდაბა ეცა რანაირად არის. დანა მომეცი რა გეხვეწები. განითხრა გულ სად დავკარგო? რამდენი არის ეს? არ ვიცი. ესე გადადე ბებო და მერე დაიწყო. ვიცი, ტელეფონი სადაა? ეს იყო თეთრად გამოხდება, კარგად გამოავლე ან მაშინ. ტელეფონი სად? უი მე აქ. კაცი ცხენზე იჯდოდა, ცხენზე ეჯებდო ისე არის აქ. ეს არის. მოიტა შვილო რა არ გაიჭრა ხელი. მოიტა. რა არის არ უნდა რო გავხსნა თუ რა არის. ის გავარდები ეფექტს რა. მე უკვე უნდა აიღო რა აღარ ვანთებთ რა. რას იცი ისე იქნება რომ გავიყინოთ. ჰანდილი ესა. ყოველი მას მოიტან მე. რაღაცა მეჩხუბიტებ აქ. აი, გიორგის. აქ რო ხარ გიორგი რა იტყვა, კარგი. კოს გადაწყვეტი ბებო. პური არა. კი ჩანს იქ. რა ჩანს? აი თეთრი რატო აქვს მაგას? რატო არის გახეული? მე რა ვიცი ესეთი. ეგ რაღაცა ეგ ბრაკი მოგცა. ბრაკი იყო, ხო? დიდი ამბავი გაკერებეთ ვერ აქვს ვერ გაიგებენ. ესე იგი ხდება გიო ეგ ეგ შავი. შავალი ძალიან. აჰა დედი ის წაიღე. რა ვიცი დასაცხადებენ ამეებზე. ეგ არ არის მერე. მაგაზე ჯერჯერობით არაფერი ყოფილა. მე რომ პატარა კოზია მომიყვარს. ეს კაი კარგი. ხალხი იღებს ხოლმე იმას ყიდულობთ, მაგრამ მე არ ვყიდულობ. არ ვიღებ. ჰა დედა. მე იცი გინდა შენც კოვზი. ხო. ცივუარზე ვარ ხალხო. იმის აღებაზე. არა ყიდულობს ახლა. ამდენი წელი თუ ჭამეთ რა, მოკვდით. აგერ ავართ. თუ სიკვდილია ისედაც მოკვდები და ასედაც. ხალხი სულ ნაზი არის, მაგრამ დებია. უფ. მჟავეა. აუ სახე ვერ გავასწორე რა მჟავეა. რომელი საათია დედა? 6. შენ უკუმარ იცი ჭამა და აინახე გიორგეს რა ამაღები. რა არის ისა? ბულგარულებით არის გაკეთებული. ყველაფერსაც ცვლიან ხალხო გადავიდა. გემრიელია, მეც მებოს. ან დეგმე. მომეცელა. ვიო მედიტებში. გამომნაღე რა. ეგ ჩემთვის არის და მიდი მე ვიც გამოვიღებ ამას დავაჭერ. უი, დაუბრუნდა მესხა? რატო? ციგრუტივი ჩემოტრიალდი და. როთინ? დაუბრუნდა მესხა? მე უნდა შემოგხედოს ტანკივით ახლა და რა თავბუხოა გადგია შენ. აკოსა. აღჭის. ეს გადააგდე ჩააგდე. მოწოდებე. არ დათანა პარკში გავყარო. აუ ხომ ხომ გუშინ აქ. და ვერ მეგოსავს ეგ დილას აქედან ამოვიღე ის. მოდავები. ჩვენ გოშლებოდა ის გო. ხო შემოვიდა ისა. მაშინ რო იცი. ხო. ჩვენ გოშლებოდა სხვა ყოფილა ის. ნუ შემოვიდა. მაგრამ აღარც ვიღაცა რო იკრიჭებოდა ხოლმე მე რა ვიცი. ახლა არ ვიცი ის. აი ახლა აღარ იტოვა. ჰა? ნახა ალბათ ვიდეოში სადმე და ვიდეოში როდი ვთქვი? თუ არ გითქვი. რა. გაჩერდა ხარ რა. ნუ ხარ დედა რო არ კაცო რასა. რას იკრიჭებოდა ვიღაცა იყო ვერ გავიგე. იცი რუსა იყოს. მე იმას როგორ კესუნიათ. ესეც ყავია. გემრიელია ესა? კი, გემრიელია. ბოლო არა აქ. კი მოტრიკე ეგაბებო, რა გლახაჭამა ის. ცირცი როგორ ლამაზო ბიჭო ყოფილ შენა. ბებო, ცრუ რაღაცებს გეღვეძები, ნუ ავრცელებ რა. კიდე ჩემ. არა. შუშია, ცრუ. ცრუ არის, მაგრამ არა, კაია. ვიგარ ცრუ. არის. Let's go. დატილდე თუ რა ცუდი. როგორ გევნებოდა. დატილდე ვერიკო. დათლიტეთე. დათლიტეთეო, ცუდი შვილი გეყოლება და ცუდი ქმარიო. აი საგინდა. აი ჯერ გიორგი მისაგა სახით. მოდი დედა. დავისხა ჭიქაში. თუ შემოვა დავიხარე. ვიღაცა იტყვის რა არის რა იყუდება. დავიღარ ხო. მომიფაინე. მე რა ვჩარვარ. მიხვდება განა არ მიხვდება ვიღაცა იქნება ეგრე მოიყუდა. გეხვეწე მოდიო რა. ყველამ ჩვენ თავის მივხედავთ. აი მაგალითად გზაში ვართ სადმე, ხო? რა გავაკეთოთ? ჭიქებში დავისხათ? ჭიქაში როგორ დაისხავ გზაში? მე რა ვიცი აბა, იქ ხო უნდა მოიყუდო. რა მნიშვნელობა ქუჩაში მოიყუდე თუ გზაში? მე რა ვიცი. სხვა უცხო არავინ არ არის ჩვენ ავსვათ. ხო? ხო და ის არის რა ქვია, კიდე თვითონ არ უნდა დალიოს და. ამიტომ დაახვილოს ვიღაცა არის და თუ ეკარს ვერაფერს მიგონებს გრახას. თუ ვერაფერს ვერ მოიგონებს, ნუ გადაწერს საერთოდ და. მაგრამ ცხვირი ხო უნდა ჩაყონ ცხვრის ცხოვრებაში. ნათქვამია, სხვა ცხვრის ცხოვრებაში ბრძენიაო. ოჰო, ბრძნული გამონათქვამი. ჩაიწერეთ ხალხო გამოგადგებათ. ყვავილი მოვიტანე დედა. აი ასე ქებია. ისინი ხომ აღნებიან ძაბლი. საიდან მოიტანე? ციკომ ის გამოარქა იქ გოგოსი. ახალი ნაყინია ყოველი. ვინა? ყვავილი აქვს ზემოდან. ეს ერთია მე რაც ისე შემოდგომაზე რო ყვავდი. აი ეგ ლამაზია რაღაცნაირად. აა ისა რა ქვია, ქრიზანთემები. ეგ ყვავილები მიყვარს. ეგ არის. ჩემი ეზო დასასუფთავებელი მაქვს. ერთ დღე უნდა გადავიდიო. ვერიკო ესე ჩამოსასეთი გვაქვს და აქ რაღაცა გავიჩდება. რა ქნა? კი მაგრამ არა. დანიე ახლა შენ უგრიდი წამალილი. დავნიე ხო გამივიცა ნენე. კი ვაიცით ხო? არა. ცხელი წყალდით. არა, ტკივილით არ ამტკივა. გაბედილი მაქვს უბრალოდ ცოტა. აგე? ცოტათი ისე აღარ მაქვს წაღანა მაგრამ შემომიდია. მე მეგონა ვსვიო დედამეტილება თქვა, გამაკონტრიელებს თქვა. მაღაზიაში. მოდი დედა რაღაცა მოიცხე. დაიცა რა მოიცხე. კალბასის ისი ქონდა მიდებული. ფუ! აი მე ეს აი ვარჯიშობდი გაყვავდება იქ. მაგ რახაც წავიდა. აი ქანა თეთრი ვარდით დავდივით გიორგი. აი ეს დიდი უნდა გაზარდო აი ქანა თეთრი ვარდი. ლამაზი იქნება. და ფარავს კარგად. სადა? აი ქოთარში მქონდა გახარებული. ეგრე უნდა გავახარო კიდე. აი კი. უი! ნელა! რა სახარე? აი ეგრე უნდა გავახარო კიდე ქოთანში ყვავილი მისი ვარდები. ქრისტიანი არ იყო ეგ არა? მე არ იყო ფესვი. არა. ჯოხებით იმას გინი, გავახარო. როგორ რა ნინოს გახდეს ჩვენ წამოვიხ. რა ნინოსგან ეს მე გავაკეთე კაცო რა ნინო. გასუ სხვა საბრალი შეკალა. ნუ ყიდე ხა გაგაგიადებ გუგვით. იქიდან ჩამოვიტანე მე თეთრი. ეკასთან ამწერე ჩვენ ეკას. იქ აქედან მოვჭერით. და ის არის რა ქვია. თეთრი. წითელი არ გაიხარო, მაგრამ თეთრმა ყვითელმა არ გაიხარო. მომავალში აი იქანაც ხო ჩავგევით რაღაცა. აი ეს არ გაიხარებს აი. აი ეს ვარდი აი იქანა რო ჩარგევი კიდე. იქითაც ჩავგევი რაღაცა ვარდი, რომ ფესი ქონდა და გამხმარი არ არის და. მაიდან იყო, მაიდან დედა და მაიდან ხო ამოიღეს. ორივე ორნაირი გახსენია. ამასობაში 30-ზე კი წავსულვართ ხალხო. ო დავემშვიდობოთ დედა ახლა. აბა ხედა 50-ზე ბიო. არა მე ძნელად იტვირდება დღესაც გაითიშა აი Wi-Fi. დილას გადავტვირთეთ. დავიღალე ესე იგი ამ მაგთის ინტერნეტმა საერთოდ დამღალა. კინოებია დღეს. ხალხო თქვენთანაც ეგრე არის თუ მარტო ჩემთანაა? შენთან რატო იქნება? რა, შენ რა დაგვინდი? ის არის ხვალე ის კინო მთავრდება რა ქვია. რა, 12 ნახევარზე ვგადის. ოი რაზე? რა ფოირაზე კაცო? ისა? უღმართები რო არიან. დღეს უნდა გაწუხავ გადავახვე. ი ბავშვი რა კაი ბავშვი გამოჩნდა ვიღაცა. ვინ ბავშვი? ბიჭომა. ცდილობი კინო გამოჩნდა ვიღაცა. არ მთავრდება რა ნელა მთავრდება. შვილი ეყოლებათ მაგას. სრულდება, არ ეყოლებათ არავინ. სრულდება ხვალე, იმიტომ რომ ზეგის იწყება რა. რა. გამოსასყიდი. არა, ის 11-ზე იწყება დედა. 11 ისა, 11-ზე. არ მგონია. ხო, 11 საათზე? ხო, 11 საათზე. 11-ის 30 წუთზე. მე ჯერ დედა ცოტა ჩემის. 23 საათსა და 30 წუთზე, მერე იქ გადის მაგ დროს. არა, მაგ დროს არ გადის, ეგ 12-ის იმაზე გადის. მე 12-ის ნახევარი 23 საათი და 30 წუთი. ხო, თუმცა მეც რა შეიძლება მთავრდება, არ ვიცი. მთავრდება რა. სისქე და მთავრდა, არა ქვია. ფოირაზე. ჯაგისა. ფოირაზე, აგერ არ არის. ფოირაზე ცხედა. ხალხო ხმა ვეღარ ამოვიღე. რაზე? პულს ვეღარ დავჭო, დაღვეჭა უნდა გამომერგო. აა, უნდა გამოვჭო. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე ხალხო. აბა ჰე. ბაი. კარგად.